ცვილო ძელი აგავარაკი ხო გაგიგონია გელი მოდის გელი მოდისო და მართლა მოის აჯერას ხაც ისე ვარ გაცრუებული იმედ გაცრუებული არავისი არ გჯერას იმიტომ რომ ჩვენთვის არავინ არა არც ერთი ადამიანი და არც ერთი იგი რომ ჩვენთვის სიკეთე არ გაუკეთებს ეხლა ზუსტად დიდი მგელი და ვიტო მოგიღებ რომ შეგჭამოს ზუსტად დავრჩით ცოტა და თუ იცით რა ცვლილებები იგეგმება საარჩევნო კოდექსში, რას ფიქრობთ მაჟორიტარული სისტემის გაუქმებაზე ან რას შეცვლის 2020 წლის არჩევნები. ამ კითხვებით ნეგატივმა ქუთაისელებს მიმართა. როგორც იცით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები არა შერეული, არამედ მთლიანად პროპორციული სისტემით ჩატარდება. გაუქმდება მაჟორიტარული სისტემა შედეგად ამომრჩეველი არა რომელიმე კონკრეტულ პიროვნებას, არამედ მხოლოდ პარტიას მისცემს ხმას. Tanto complejo como vayamos nosotros. ¿Rato mocto? No, nosotros, me con la partida se va a hacer. Majoritariamente, deputado, ma acá me dirás, ¿vincico tú y si no te tocó? Acá está, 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 ეს არის დიდი ნაბიჯი ქართული დემოკრატიის და საქართველოს დემოკრატიის გამიტარების მიმართულებით. აი ეს არის შემოსაზრება. პარლამენტი უნდა იყოს პოლიტიკოსების სათათბირო ადგილი. და მაჟორიტარები უფრო სხვა კუთხით ბიზნესიდან იყო, რაღაცა ისე იყო პროფესიული რაღაც ცალცალკე. და ეს აუცილებელი, ესე პარლამენტი იქნება პოლიტიკური, გაცილებით პოლიტიკური. მრავალ პარტიული იქნება პარლამენტი და მე ამას მივესალმები. შეიძლება გადაწყვეტილების მიღება გაჭირდეს, მაგრამ ჩვენ ხელფას ვაძლევთ პატივცემული პოლიტიკოსებს, თავს მეტი ძალა უნდა დაატანონ, უფრო მეტი უნდა იშრომონ, ემოციები გადადონ და დათმობებზე წავიდნენ ერთმანეთთან დაახლოება უნდა იყოს. ეს რომ გაიწელება, ეს გარანტირება კარგია თუ არა? არა, რატო გაიწელება? იმუშაონ და კეთილმო და გააკეთე. ისე პასუხისგებლობა გადაწყვეტლებას თუ ვერ მიიღეს პარლამენტი გარკვეული პერიოდისა ქმედი უნდა როარ და დავითხოვ და აირჩევს ახალს და ეგენ უნდა წავიდეს ყველა. აბსოლუტურად ყველა უნდა მოვიდეს დიპლომატი ვინც ესმის ეს საკმეტად ეგ იგი არა რომ შემოვიდა აგედა მე ვინც ავირჩიე თქვა ვირჩი მე დეპუტატი იგი ადგა ეს 3 მილიონი ნახევარ გადაიხადა სახლში და დაიგავა კალკულატორი და ანგარიშო ცემენჯი გადაიხადე ამდენი იმაჯი გადაიხადე ამდენი იმაჯი გადაიხადე ამდენი წყალი არა მაქვს ჩასხმული ბეტბზავუშიო მე ნოშვილო საჭმელისული არა მაქვს გვაგირჩიე შე რითამი აგარჩევი ამარჩევი თავი ასე იქნება ისე იქნება ხომ მითხარი რატო არა ასე და ისე ახლა 2020 წელს თუ მიდი ხარ დარჩენებს გვაპირებს არჩენებს ჩემ მის რა და არ მის რა არაფერს არ ნიშნავს მაინც თავისებურად აკეთებ ყველა ნეგატივმა მოქალაქეებს ასევე კითხა, თუ რას შეცვლის 2020 წლის არჩევნები და რა სიახლეებს ელოდებიან ისინი. თუმცა, როგორც აღმოჩნდა ჩვენს მიერ ჩაწერილთა უმრავლესობას, ჯერ ისიც არ აქვს გადაწყვეტილი მივლენ თუ არა საერთო არჩევნებზე. რა გითხრათ? რა გითხრათ? ნახავ მანამდე კიდე მდგომარეობას. თუ რა აზრი არ აქვს? დღევანდელი გადმოსახედიდან აზრი არ აქვს ნამდვილად. რატო ხოლმე შეიცვალა რაღაცები და ახობე რომ კარგისტენ შეიცვალა ნუ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და ესად ერთადერთი პროპორციული სისტემა სხვა რა? გაყალბება. რაც უნდა ხალხს ის არ არის. რა უნდა და ნორმალური ცხოვრების პირობები, შვილო, პენსიონერი ვარ მე და რამიდან ხან არ უზივა. მაგრამ უშევრები მყავს სახლში და ამიტომ უზივა რა ხან. თავარი პრობლემა ესაა. თავარი პრობლემა. მე გაძვირება ყველაფრის, დღითი დღე ყველაფერი ძვირდება. რა უნდა ვქო? ანუ განიაზოთ რომ არ გააყალბონ, არსებობს აქტივში ესეთი პოლიტიკური ძალა, ვინც მაგ პრობლემას მოაგვარებს რეალურად. ამაშია საქმე. ამაშია საქმე ზუსტად. ვისი მედი უნდა გქონდეს უკვე აღარ ვიცი. მე მეცი ცაკაშვილს ადრე ხმა და ვიყავით ნამდვილად პირველად მაყოფილი. ძალიან მაყოფილი. იმიტომ რომ ამ ბნელეთიდან გამოგვიყვანა იმან. ახლა არ ვიცი რა ხდება, მაგენ შორის ხდება რამე თუ პოლიტიკა ასეთი და ხალხის ხმა აღარ ჩანს. არ ჩანს ფაქტიურად. ცაკაშვილის დაბრუნების მოხდა ხარცათა. ნუ ახლა არ ვიცით მომავალი რას გვიჩვენებს, არ ვიცით, მაგრამ ამ თავრობას
მე მგონია ყველა აჯობებს. ვინ არ მომწონს ეს თავრობა არ მომწონს, რომ არანაირად ას მომეწონება კიდე რაცმები და რა გააკეთა, კაი ნორმალური გადაწვა ყველაფერი, ტყები შეიძინა, მაგან იყიდა ბიძინა ქვია თუ რაც ამოწყდა და ამოწყდა, მაგას მიეცეთ ხმაზე არჩენა. არც მიეცეთ, არც მიეცეთ. ბედი თუნარიანი ხალხი გებიდა ქვეყნიდან, დარჩა პენსიონერები. Pensione sola salaria, ხელფასი და 200 ლარი პენსიით რა უნდა იყიდოს ახან ამ პირობებში? ეს ხოლმე იგი გამევიარე ამის ამ ოხენთორობ არ მინახები ჯერ. რასაკეთებს და მილიონებს მოუწვა ხელი. ხო და ხალხის კისერზე ხდება ყველაფერი ეგ. ეგ იარ რეალობა. თქვენ ვისთვისაც აპირებთ? თქვენ შემაცეს ის არის ამ საგრეთო. მაგია პრობლემა რო. მაგია პრობლემა. მაგია პრობლემა. შეგახსენოთ, რომ 2020 წლისათვის საპარლამენტო არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარებაა დაგეგმილი. საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებზე მთავრობა მუშაობა უკვე დაიწყო. მდინარეობს სახალხო განხილვები. სახალხო განხილვა დაგეგმილია ქუთაისშიც. 27 სექტემბერს შეხვედრას პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე დაუძღვება. ჩვენთვის არავინ არა.